წავედით? დედი. წავედით სასეირნოდ, დე. იოჰან. ხო დედი. ხო. ხო დე. ჩვენ ერთნაირი. ვერ უკეთებს ჯერ თავს. მოტორიკა არ ემორჩილება. მოხსენი დე, მიდი თავი, აი ეს მოხსენი. ეს მოხსენი, მიდი დე, აი ეს. ეს მოხსენი მიდი. ვა. ხო, მიდი. ეცე. ჭკვიანი ბიჭი. 저것도 빼고 싶지 이제. 빨간색. მე ვზივარ. ესეც ზის. ვისვენებთ, მამიკოს ველოდებით, მამიკო მოვიდა. კურდივით მოიპარება მამიკო, ხოდი. გამარჯობა მამა. 알겠어? 어? 오이. 에이. ვისვენებ. აი. იმდენი ვიარე ფეხით, იმდენი ვიარე, ცუდად ვიყო. ძალიან ბევრი ვიარე. 아빠야. 야, 모자 썼다고 못 알아보면 어떡하냐. მამამისს ქუდი რო ვკიდე ვერ ცნობს. ვიდეოს ვუყურე TikTok-ზე, სადაც ესე რა ქვია, ბავშვი რო დაიბადება, პირველად მისიდან გამოიყვანენ და ახუტებენ დედას რა. მეტი და ეს კომენტარები კომენტარები ჩავუყევი და ისეთი ემოციები შემომაწვა, ანუ ცუდად გავხდი. პირველი კომენტარი ეწერა 9 წელი თუ რაღაც ველოდებოდი ამ დღესო და ორ თვეში ჩავახუტებდი. ანუ წლები რო იბრძვიან, რომ შვილი ყავდეთ ის ადამიანები, ამ მომენტს რა ემოციით ხვდებიან მერე, ანუ ბავშვი რო დაიბადება, რო წარმოვიდგინე, რაღაცა ემოციები სხვად შემომაწვა. ძალიან ჩემი ბევრი ნაცნობი ადგას ამ გზას, ბევრმა ნაცნობმა წარმატებით გაიარა და აი მოკლედ რა საოცარი რთული და ემოციებით სავსე ეს არის გამოცდილება.